Lumierebis kinofestivali ძმები ლუმიერების საპატივცემულოდ ლიონში 2009 წლიდან ტარდება. Სწორედ იმ ქალაქში, სადაც ოგიუსტ და ლუი ლუმიერები დაიბადნენ. ძმები, რომლებმაც 1895 წელს პირველი კინოჩვენება მოაწყვეს. Სწორედ ეს თარიღი ითვლება კინოს დაბადებად. Ჩემი საყვარელი ფილმი, რომელმაც შთამაგონა, რომ კინემატოგრაფიაში კარიერა გამეგრძელებინა, არის წვიმის ქვეშ მომღერალი. Ეს 1952 წელს გამოსული ფილმი ნამდვილად არის კინოსამყაროს საკულტო ნამუშევარი. Lumierebis kinofestivali დამსწრე საზოგადოებას აჩვენებს კინოს მდიდარ ისტორიას, აერთიანებს კლასიკური ფილმების მოყვარულებს და პატივს მიაგებს საკულტო კინოვარსკვლავებს. Ფილმი ბებელტი დამატარებელი ერთ-ერთი პირველი ფილმია, რასაც ვუყურე და მოვიხიბლე. Ახსოვს, ბავშვი ვიყავი და ამ ფილმმა ნამდვილად მაგზნობინა, თუ რას ნიშნავს კინოს მაგია. La Dolce Vita არის ფილმი, რომელიც ნამდვილად წარმოადგენს კულტურულ მემკვიდრეობას. Voilà. Je sais pas, je vous interdis. Წლევანდელი ლუმიერების ფესტივალი 12 ოქტომბერს დაიწყო და 20 ოქტომბრის ჩათვლით გაგრძელდება.